ამ კარგია რომ ჩვენ მოგვეცას შესაძლებლობა დავმშვიდობებოდით გელა ჩარკვიანს რომელიც საკუთარი სახლის ეზოდან გამოაცილა დღეს საზოგადოებამ ძალიან ქუხარე ტაში სხვათაშორის ამ ეზოში ტაში წლების წინაც ისმოდა მაშინ როცა გამოასვენეს და დაკრძალეს დაიმშვიდობებოდნენ მეფეს ირაკლი ჩარკვიანს მე კიდევ გეტყვით რომ გელა ჩარკვიანი 82 წლის ასაკში გარდაიცვალა და დაგვიტოვა ძალიან მდიდარი მემკვიდრეობა ეს იყო კაცი რომელიც რეალურად მთელი ხოვრების განმავლობაში ცდილობდა ეცხოვრა ძალიან საინტერესო და მოახერხა კიდეც იყო ძალიან საინტერესო ბევრი თვალსაზრისი დიპლომატიურ ნაწილში პოლიტიკური ცხოვრებით და ასევე შემოქმედებითი ამბობდა რომ პრინციპში კმაყოფილია იმ ცხოვრებით რომელიც გაიარა თუ არ ჩავთვლით იმ ტრაგედიებს რომელიც დაატყდა თავს ირაკლი ჩარკვიანისა და შემდეგ მისი მეუღლის გარდაცვალებით ამბობდა რომ ირაკლი ჩარკვიანის სიკვდილით მას გაუადვილდა სიკვდილი ხოლო რაც დაკარგა მეუღლე ნანა თოიძე მას შემდეგ მას უკვე სურვილი ჰქონდა ამის მანამდე კი ჰქონდა ძალიან საინტერესო ცხოვრება ის იყო მრჩეველი მეორე პრეზიდენტისა ედუარდ შევარდნაძის ასევე მუშაობდა ლონდონში ცხოვრობდა მოსკოვშიც ბავშვობაში კი მას ეძახდნენ ასე ვთქვათ საბჭოთა უფლისწულსაც იმიტომ რომ დაიბადა საბჭოთა ერთ-ერთი მმართველის ოჯახში ეს იყო შემოქმედებითი ოჯახი არასოდეს გაჩერებულა იყო ყოველთვის ძალიან ინტერესიანი და საზოგადოებას ის ახსოვს როგორც ერთ-ერთი ყველაზე галантури და ძალიან საინტერესო კარგი იუმორის მქონე და მუსიკალური კაცი. იმდენად თბილი ადამიანი იყო, ეს გამოიხატებოდა ყოველ მის თუნდაც გამოსვლაში, სიტყვაში თუ შეხვედრაში. აი ესეთი ნიჭის ადამიანი, რომელსაც შეეძლო ყველასთან ურთიერთობა, რამდენი გაზრდილი ყავს, რამდენი ახალგაზრდა, ვისაც ასწავლიდა უცხო ენას, ბატონი გელა ყოველთვის დარჩება ჩვენს მახსოვრებაში, როგორც ესეთი მხიარული და პოზიტიური ადამიანი. მან თავისი უნიკალური გამოცდილება გაუზიარა ყველა თაობის მკითხველს, მომავლის მკითხველს. მისი ავტობიოგრაფიული რომანი ნაცნობ ქიმერათა ფერხული, მისი ჩანაწერების ციკლი ნაგერალა, ფიქრობ რაც წლები გავა უფრო და უფრო საინტერესო, აქტუალური იქნება. ადამიანი როდესაც სიხარული მოქონდა თავისი არსებობით, თავისი კულტურით, როგორ გითხრათ, თავისი მუსიკით თუნდება, ყველა ოჯახი და ბუნებრივია სახმით. ეს ნიჭიერება ყველაფერი გადადიოდა მის უაღრესად მნიშვნელოვან საქმეში ქვეყნისთვის, იცით? მე არ მახსოვს ეტაპი, პერიოდი, როდესაც მას ეს საქმე, საგარეო ურთიერთობების საქმე არ ეკეთებინა და ყოფილიყო უყურადღებო თავის მიმართ. ყველა ეტაპზე, იცით, მისთვის არ არსებობდა ეს ხელისუფლება თუ ის ხელისუფლება. ყველასთან მუშაობდა, იმიტომ რომ მისი საქართველო იყო ყველაზე დიდი. გელა ჩარკვიანი წერდა რომ თავარია იყო ამ ქვეყნის მოქალაქე და თავისუფლება უნდა მოიპოვო როგორც ინდივიდუალურად ისე საზოგადოებასთან ერთად არ შემიძლია არ თქვა და თვალშისაცემი იყო ისიც რომ მისი გარდაცვალების შემდეგ რეალურად გელა ჩარკვიანმა აი ამ ძალიან ძიმე პოლიტიკური ვითარების დროს მაშინ როცა ადამიანები ვერთან ხვდებიან ძალიან მნიშვნელოვან ფუნდამენტურ საკითხებს რაც ეხება ადამიანების უფლებებს ზოგადად ჰუმანურ საკითხებს მოახერხა და ცოტა ხნით მაინც გააერთიანა საკუთარი სიკვდილით საზო გადოება და ყოველას ერთნაირად დაწყვეტა გული. როგორც გითხარით, ის სულ რამდენიმე წუთის წინ დაკრძალეს მისი შვილისა და ცოლის გვერდით საბურთალოს სასაფლაოზე.